მოგესალმებით პატუსეულო ირისელებო, დღეს ჩვენ ვიმყოფებით არაჩვეულებრივ იაპონურ პატარა ისეთ სამზარეულოში, ობეტონ ექსპრესში, სტუმრად კაისთან, რომელიც დღეს მომიმზადებს არაჩვეულებრივ იაპონურ კერძებს. Hello, Kai. Hi. Thank you. Very good. What we make those two days? Today we make yakisoba noodles, maybe with beef, and dry curry. It is very popular in Japanese lunchtime menu. Mm-hmm. And third, maybe there's some sushi rolls. This week. Esegi, მოვამზადებთ ლუცერნების first. The first is yakisoba. Yakisoba, რომელიც არაჩვეულებრივი კერძია. მეორე არის dry curry, რომელიც ძალიან პოპულარულია იაპონიაში ლანჩის დროს. Да, ასევე როლებს კარგად ცნობილი თქვენთვის როლები, რომელიც გემრიელესი იქნება. Იმედი მაქვს. Thank you. So, now I show you the how to make the yakisoba. We use the kombosto. Kombosto. And hakhvi. Hakhvi. Onion. And green bulgaroli. Bulgaroli. Ასე ბულგარული. Redo. Redo. Then after, and I put the Japanese noodle, but it is made handmade. Aha, ხელით გაკეთებული, ხელით მომზადებული, ასე ვთქვა. Макароны. Also the salt. Марили. And the fish extract. თევზის ექსტრაქტი და აჯინომოტი. Then aginomoto. Yeah. კიდევ საქონლის ხორცი, ხო? Yeah. The beef, yeah? Maybe. პირველი როგორც ყოველთვის იწყებენ ხოლმე ბოსტნეულის მოთუშვით მაღალ ცეცხლზე, ბულგარული, შემდეგ წითელი მწვანე, ხაუმბატებს საქონლის ხორცს, წინასწარ მომზადებული ალბათ დაბალ ტემპერატურაზე. აი ახლა ჩაკარა საქონლის ხორცი და ატრია, რომელიც თავის ხელით არის მომზადებული და აი ახლა ყველაფერს ერთად ნელ-ნელა თუშავს. ცოტას დაუმატებთ соус. Ага. Ано специальный соё соусся, რომელიც томаттан ერთად არის, ასე ვთქვათ, შეზავებული და томаттан ერთად არის ეს соё. ფაქტიურად ძალიან სწრაფად ზარდება და მაღალ ცეცხლზე იმიტომ აკეთებენ ეს სწრაფად, რომ აი ზუსტად ამ ასე ვთქვათ, ბოსტნეულმა და პროდუქტებმა არ დაკარგოს თავისი ვიტამინური თვისებები და ანუ არ ჩაიშალოს, ასე ვთქვათ, როგორც იტალიელები იტყვიან, ალდენტეთ არის მომზადებული. სუნი არაჩვეულებრივი აქვს არომატი, ასე ვთქვათ. ეს ჯინჯერია. ეს ასე ვთქვათ, კოჭა. და ცოტა მწვანე ხახვი. მოკლედ, თქვენთან თუ გინდათ რომ სახში აღმოჩნდეს აი ეს არაჩვეულებრივი კერძები, შეგიძლიათ შეუკვეთოთ ირისჯიზე და ეს კერძები რამოდენიმე წუთში აღმოჩნდება თქვენთან სახში. ეხლა კი მე გავსინჯავ დანარჩენ ყველაფერს. მგებრიელესია.